ხტევე 25 რეგიონის პრობლემების ფართო სპექტრს აშუქებდა და საინფორმაციო გამოშვება ფოკუსირებული იყო ადგილობრივ პრობლემებზე. ასეთია საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტის წინასაარჩევნო მონიტორინგის შედეგები. კვლევაში ასევე აღნიშნულია, რომ საინფორმაციო გამოშვებაში ხშირი დრო ეთმობოდა სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში არსებულ ინფრასტრუქტურულ პრობლემებს. ანგარიში ხაზგასმულია, რომ ეთერში ნაკლები ექსკლუზიური და სიღრმისეული მასალებია. არხი უფრო კრიტიკულია ხელისუფლების და მართველი პარტიის მიმართ და რამდენჯერმე მათ საზიანოდ ბალანსის დარღვევის ფაქტიც და ფიქსირდა. ყველაზე მეტი უარყოფითი გაშუქება TV25-ის ეთერში ქართულ ოცნებას ჰქონდა. კვლევაში ნათქვამია, რომ მაუწყებლის პოლიტიკურ ток-შოუში აჭარის სხვადასხვა მუნიციპალიტეტების მერობის კანდიდატები და პარტიის წარმომადგენლები სტუმრობდნენ და მათ ეძლეოდათ საშუალება თავისუფლად გამოეხატათ აზრი, ესაუბრათ საკუთარ დაპირებებზე. ზოგადი დაკვირვებით შეიძლება ითქვას, რომ მეტნაკლებად დაბალანსებულია TV25-ის საინფორმაციო გამოშვება და ფიქსირდა ბალანსის რამდენიმე დარღვევის ფაქტი, ერთ-ერთი ანგარიშიც არის მოტანილი. TV25-თან დაკავშირებით ასევე დადებითი ტენდენცია, რაც მახსოვს, არის ის, რომ ხშირად უბრუნდება იმ თემებს, რომელიც თქვათ ერთხელ გააშუქა კონკრეტული პრობლემა, რამდენიმე შემთხვევა დაფიქსირდა, როცა TV25-მა მიაკითხა კონკრეტულ რესპონდენტებს და დაუსო კითხვა, მოგვარდა თუ არა მათი პრობლემა, რაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მედიის ფუნქცია არ არის რაღაც მხოლოდ ერთხელ გაშუქება, მედია შესაძლოა ხშირად უბრუნდებოდეს თემას, თუ ის პრობლემა რჩება მოუგვარებლად. ток-შოუებს აქ პრობლემა იყო ის, რომ რიგ შემთხვევებში მამრჩეველი ვერ იღებდა ინფორმაციას დაპირების რელევანტურობის შესახებ, ძირითადად ხდებოდა პარტიების პრეზენტაცია, წამყვანები არ სვამდნენ კრიტიკულ კითხვებს და ნაკლებად ხდებოდა ანალიზი მათ მიერ მომზადებული საარჩევნო პროგრამების. TV25-ის ток-შოუს მიმართ რაიმე გამოკვეთილი ტენდენცია არ დაფიქსირდა. თანაბრად აძლევდა ყველა კანდიდატს მონაწილეობის საშუალებას, თუმცა აქაც პრობლემა იყო ის, რომ წამყვანი უფრო მეტად ზოგად კითხვებს სვამდა და დებატი და დისკუსია ნაკლებად მიმდინარეობდა. ზოგადი ტენდენცია ქვეყანაში არის დადებითი და მინდა აღვნიშნო, რომ არჩევნების გაშუქების კუთხით უკანასკნელ წლებთან შედარებით სხვადასხვა მედია საშუალებებში მდგომარეობა არის საგრძნობლად გაუმჯობესებული, თუმცა ამ დრომდე არ აღმოფხვრილა კონკურენტების მხრიდან სიძულვილის ენის გამოყენება. გამოიკვეთა ანალიტიკის ნაკლებობაც. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც ყურადღებას გავამახვილებ, ეს დებატებია და ვიმედოვნებ, რომ კანდიდატებს მიეცემათ საშუალება უკეთ წარმოაჩინონ საკუთარი პროგრამები.